Ევროკავშირი არ აღიარებს რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს ყირიმის ტერიტორიაზე. Ეს განცხადება ევროკავშირის უმაღლესმა კომისარმა ფედერიკა მოგერინიმ კიევში გამართულ პრესკონფერენციაზე გააკეთა. მოგერინიმ უკრაინაში პრეზიდენტ პოროშენკოსთან გამართა მოლაპარაკება. Ევროკავშირი უკრაინის პარტნიორი და ძლიერი მხარდამჭერია სტაბილური და განვითარებული დემოკრატიისა და ეკონომიკის მშენებლობაში. Მოგერინიმ ასევე დაადასტურა, რომ ბრიუსელი უკრაინას დამატებით 1 მილიარდ ევროს გამოუყოფს მაკროფინანსური დახმარების სახით და ამასთანავე დაეხმარება რუსულ გაზპრომთან კონფლიქტის მოგვარებაში. 1 მარტს გაზპრომმა უკრაინას გაზის მიწოდება შეუწყვიტა. იქამდე კი სტოკჰოლმის საარბიტრაჟო სასამართლომ რუსულ კომპანიას უკრაინის სასარგებლოდ 2.5 მილიარდი დოლარის გადახდა დააკისრა. მოსკოვში არბიტრაჟის გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან.